საბუთი არსებობს და ეს მე ვერ წარმომედგინა. მე ახლა ყოველ დღე შემოდის ხო და მეხმარე ძალიან ბევრი განცხადებები შემოდის და არავინ ეს არ იცის. აი ეს 90-მა ალბათ 95% არ იცის. ეს თვით ბუღალტრების იქით არავინ არ იცის. და მინდა უბრალოდ თქვა რომ ეს არ შეიძლება. ეს არაფრით არ შეიძლება. ქვეყანა როცა ამოდენა ქვეყანას ისეთი გაჭირვება არაფერი არ აქვს, რომ ეს დაიბეგროს და ამ შემთხვევაში ჩვენ ამას უბეგრავთ ამ გადასახადით, ეს მე არ მიმაჩნია მიზან შეწონილად და რა თქმა უნდა ეს უნდა გაითვალისწინოს ყველამ, რომ ეს რამენაირად მინდა ამ პარლამენტარებს თხოვო, ხო? ისეთ რაღაც კანონებს რო ღებულობთ, ხო შეიძლება აი ერთ დეპუტატს ეს გაახსენდეს, ეს საკითხი დააყენეთ და ეტლი მაინც გავანთავისუფლოთ გადასახადიდან. ეტლის შემოტანა მაინც არ გავამბაჟოთ. ეტლი ოპერაცია და ასე შემდეგ. ახლა მეუნებიან ისეთ რამეს. აი როგორ უნდა თქვათ გავაკეთოთ. აი მაგალითად რაღაცა აი სიკეთე როგორ გავაკეთოთ, აი ვეუნები აბა სიკეთე როგორ უნდა გავაკეთოთ. რა თქმა უნდა გადაიხადო ეს თანხა. გასაგებია, ხო, ვიხდით. თუ გადავიხდი 10,000, იმ 5,000-ს გადავიხდი. თქვათ, მაგრამ არ არის ეს პარლამენტარებს მინდა უთხრა. ნებისმიერ პარლამენტარს მე ჯერ ვთქვი, ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა ოპოზიცია თუ არ არის ოპოზიცია, ეს საკითხი სასწრაფოდ არის გადასაწყვეტი. ამას მე ვამბობ ჩემი ბიზნეს ასოციაციის სახელით და ეს მოსაგვარებელია. ახლა მეუნებია რომ შენ თუ გინდა ქველმოქმედება გააკეთო, არსებობს წალენჯიხაში, ჭყოროწყუში, აბაშაში, თელავში, თბილისში, კასპში რაღაცა ორგანიზაციები, საქველმოქმედო ორგანიზაციები, იქ უნდა ჩავიდი ახლა მე კასპში ან თელავში, იქ უნდა მიუტანო ეს აქტი უნდა გაკეთდეს და უნდა დაახლოებით 7 თვე რომ მე ეს საჩუქარი ამ ახალგაზრდებს გადავცე. მე ვთვლი გელაბარკალაია და ყველა ჩემს სიტყვაზე ვაგე პასუხს, რომ ეს თუ რამე ამ ქვეყანაზე არის არასწორი, ეს არასწორია. ზოგჯერ არის რომ